BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. საქმენდილას BMG Auto-თი ვაგრძელებთ, რომელიც დღეს საკმაოდ დატვირთული გვექნება სიუჟეტით და მათ შორის სტუმრობითაც, თუმცა იქამდე ავტოსიახლეებს წარმოგიდგენთ. პირდაპირ ეთერში ევროკავშირი ჩინეთში წარმოებული ელექტრომობილების იმპორტზე 38%-იანი ტარიფის დაწესებას გეგმავს, როგორც კანონმდებლების აღნიშნავენ, პოლიტიკური შეთანხმება უკვე მიღწეულია და ინიციატივა მალე მიიღებს საბოლოო კანონის აღეს. 38%-იანი ტარიფის ამოქმედება იმას ნიშნავს, რომ ჩინურ ავტომობილებზე ევროკავშირის ბაზარზე ელექტრომობილების შედარებით ძვირად გაყიდვა მოუწევთ მწარმოებლებს, რაც ევროპულ კომპანიებთან მიმართებით მათ უპირატესობას შეუმცირებს. ამ ნაბიჯის გადადგმის მიზეზად კანონმდებლები ავტოინდუსტრიის ზომას ახალებენ და სექტორის ეკონომიკურ გავლენას. მოგეხსენებათ, ავტომობილების წარმოების ინდუსტრია 2 ტრილიონ 100 მილიარდ დოლარად შეფასებული. ამ ბიზნესის უმსხვილესი მოთამაშეები ევროპული კომპანიები არიან, მთავრობები კი პროტექციონისტული პოლიტიკით მათ დაცვას ცდილობენ. ევროპასა და ამერიკაში კარგად ესმით, რომ სუბსიდირებული ჩინური ლეგიონის დამარცხება ფასების ომში ფაქტობრივად შეუძლებელი იქნება, ამიტომ ქვეყნის ხელისუფლებას გამოსავლად სანქციების გზა აქვს დარჩენილი. ზემოთხსენებული ინიციატივა კი სწორედ ამ ეკონომიკური იარაღის გამოყენების მზაობაზე მიუთითებს. სამხრეთ კორეული საავტომობილო გიგანტის Hyundai-ის ინდური შვილობილი Hyundai Motor India-ს აქციები შესაძლოა საფონდო ბირჟაზე დაილისტოს, როგორც ინდურ მედიაში წერენ, შესაბამისი ნებართვის მისაღებად ინდოეთის ფასიანი ქაღალდებისა და ბირჟების საბჭოს Hyundai რამდენიმე კვირის შუალედში მიმართავს და გადაწყვეტილება სავარაუდოდ 60-დან 90 დღემდე შუალედში მიიღებს, ანუ IPO-ს სავარაუდოდ სექტემბერში ან ოქტომბერში შედგება. თუ კი IPO მარტად შედგება, 2.5 მილიარდ დოლარიანი გარიგება ინდოეთის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი განთავსება იქნება. ამ დრომდე IPO-ს შედეგად ამხელა ინვესტიციის მოზიდვა მხოლოდ ინდოეთის სიცოცხლის დაზღვევის კორპორაცია მოახერხა 2022 წელს. იშვიათია თავად საავტომობილო კომპანიების მიერ ინდოეთის საფონდო ბირჟაზე დალისტვის გადაწყვეტელებაც, რადგან ამ დრომდე ამ გზას მხოლოდ იაპონური Suzuki შვილობილმა მიმართა ისიც 2003 წელს. კომპანიის აქციების ინდოეთის საფონდო ბირჟაზე განთავსება სტრატეგიული გადაწყვეტელებაა, რომელიც სამხრეთ კორეული გიგანტის ჰეგემონიის გაზრდას ისახავს მიზნად, განსაკუთრებით SUV სეგმენტში. საქმე ის არის, რომ Hyundai-ის მიერ ინდოეთში გაყიდული ავტომობილების 67% სწორედ SUV-ია. Tesla-ს აქციონერებმა კომპანიის დამფუძნებლისა და აღმასრულებელ დირექტორისთვის Elon Musk-ისთვის 56 მილიარდი დოლარის ოდენობის რეკორდული კომპენსაციის პაკეტის გადახდას მხარი დაუჭირეს. ინფორმაციას BBC არცელებს. უბრალოდ მინდა დავიწყო იმით, რომ მე თქვენ მიყარხართ ბიჭებო, განაცხადა Musk-მა კენჭისყრის შედეგების გამოცხადების შემდეგ. პაკეტი თავდაპირველად 2018 წელს დამტკიცდა, მაგრამ ერთ-ერთი აქციონერის სარჩელის შემდეგ დელავერის სასამართლო მის გააუქმა. ექსპერტების შეფასებით კენჭისყრა არ ნიშნავს იმას, რომ Musk-ი თანხას ავტომატურად მიიღებს, რადგან აქციონერთა გადაწყვეტილება სასამართლომ შესაძლოა არ აღიაროს. Tesla-ს დირექტორთა საბჭოში აცხადებენ, რომ Musk-ი იმსახურებს ასეთ ჯილდოს, რადგან კომპანია მისი ხელმძღვანელობით ამბიციურ მიზნებს მიაღწია და მილიარდერს უნდა მიეცეს სტიმული, რომ Tesla-ს ერთგული დარჩეს. გაიცანი კომპანია, რომელმაც საქართველოს ავტომობილო რუკაზე მონიშნა. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას BBC-ის საკულტო გადაცემის ტოპ გირის საავტომობილო ჟურნალი Tegeta Holding-ის შესახებ. საერთაშორისო მედია ქართული კომპანიის განვლილოთ სტაციან ისტორიაზე წერს, რომელიც ათადარიგო ნაწილების მაღაზიით დაიწყუნდა მულტიფუნქციურ საავტომობილო ეკოსისტემას ჩამოყალიბდა. სტატიაში ნათქვამია, რომ Tegeta ქმნის ისეთ საავტომობილო ინფრასტრუქტურას, რომელსაც იშვიათად შეხვდებით არა მარტო პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, არამედ ევროპაშიც, რამაც კომპანიას არაერთი აღიარება მოუტანა. ავტორიტეტულ ჟურნალში კითხულობთ, რომ Tegeta-მ პირველმა დანერგა Destination Porsche-ს კონცეფციით რეგიონში და გასულ წელს გახსნა ახალი კონცეფტუალური შოურუმი Volvo Retail Experience, რომელიც ბრენდის სამშობლოში წარმოდგენილი კონცეფციის ანალოგია. Tegeta ასევე აშენებს VR კონცეფციის სერვის ცენტრს რეგიონის სხვა ქვეყნებში. დიდი ბრენდების შეხვედრის ადგილი, ასე კი Top Gear-ი ვაკეში Tegeta-ს ახალი საავტომობილო მულტიფუნქციური კომპლექსის გახსნის ღონისძიებას აფასებს, რომელსაც კომპანიის პარტნიორები მთელი მსოფლიო და დაესწრნენ. მათ შორის იყო Shelly, Motuli, Varta, Textari, Bridgestone. სტატიაში Tegeta-ს გერმანულ ბრენდ Mantan და ბრიტანულ JCB-სთან პარტნიორობის შესახება წერია. ბრიტანული ჟურნალი ქართული კომპანიის ამბიციურ მწვანე გეგმებზე წერს და აღნიშნავს, რომ კომპანიას ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი აქვს. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.